Vasilis Saministro, Radio Imedze. Დავრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგესალმებით, მათვინც ახლა შემოგვერთით. 14 ივლისს ვაჟას 155-ე დაბადების დღეა. ყველა ჟურნალისტს, ყველა ტელევიზიას, ყველა გაზეთს და სააგენტოს დავაზობ ამ წლის 14 ივლისს გამოვაცხადოთ ვაჟას დღე მედიაში. ამის გაკეთება ძალიან მარტივად, საინტერესოდ და სახალისოდ შეიძლება. ეს სიტყვები ეკუთვნის ქალბატონს, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია, ქალბატონი ლელა რაზიკაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ აქ ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით ყველას. დღეს პირველი ივლისია და გესურებთ და საქართველოს ერთი შანსია ხოლმე ზემგზაში ივლისი და აგვისტო ხეარულად ბედნიერად ჯამთელად გაგეტარებინოთ ეს ივლისი და ქვენს ქვენი გეგმები გაქვთ ჩვენ ჩვენი გეგმები ორი კვირა და ვაჟას 155-ე დაბადების დღეც მოკეთ მე ჩემი მისვალებულები რა თქმა უნდა საქართველოს მისვალებულები და მარა ცოცხალი ადამიანები მოსვენებას არ მაძლევენ და არც მე არ ვაძლევ მოსვენებას და რაც უფრო მეტი არ მივცემთ აქედან მათ მოსვენებას მით მეტი ადამიანები გავხდებით მე ასე მგონია და რაც უფრო ხშირად შევეხებთ თუმცა ჩემთვის და ყველა ქართველისთვის რაც უფრო ყოველდღე იქნება და ხშირად იქნება ეს ვაჟას ღირებულებების დაბადების დღე და მისი დღე კარგია მაგრამ წელს ახლა რაღაცა სიახლე გადავწყვიტე და მე იმედი მაქვს წელს ჯერ ძალიან მიხარი რომ სწორედ რადიო იმედის ეთერიდან წავიდე ახლა სოციალურ ქსელი სხვა მაგრამ აი ცოცხალ მედიაში რადიო იმედის ეთერიდან წავიდა ეს ინიციატივა და მე იმედი მაქვს რომ განეფინება ყოველთვის ეს რატო წამოვიდა ახლა ეს იდეა ჩვენთვის ის არის აწივის იდენტიფიცირებული პოეტი, ფილოსოფოსი და ასე შემდეგ და თქვენ წარმოგიდგენთ 22-23 წლის ახალგაზრდა კაცი ის იყო ძალიან აქტიური ჟურნალისტი. კორესპონდენტი, მისი კორესპონდენციები ახლა რა თქმა უნდა პუბლიცისტიკა ეს არის შედევრები და კლასიკა, მაგრამ წარმოგიდგენთ რომ ის იყო აქტიური ძალიან მებრძოლი, მოქმედი ჟურნალისტი, რომელიც პირველად გაანაწილეს გორის საუსტატო სემინარიის შემდეგ თიანეთის მაზრაში მასწავლებლად და დაიწყო ბრძოლა, აი წარმოიდგინეთ განსაკუთრებით რეგიონის ჟურნალისტებმა და ჟურნალისტებმა როგორ ხართ თქვენ მობილიზებულები რომ სიმართლე დაწეროთ, გადააგზავნოთ, მე შედეგი ნახოთ როგორ უწევ ნიჩენთ მტერს და როგორ გებრძვიან ისინი, როგორ გაბეზღებენ, გაჩხუბებენ ის მართლა ის შარიანი კაცი კი არისო რომ ჩხუბობდა, მას აჩხუბებდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ის სიმართლისთვის იბრძოდა. აი ცხოვრობდა ისეთი კორესპონდენტი და ჟურნალისტი ცხოვრები, როგორც ნაისხოვროს ყველა წესიერმა და მებრძოლმა მეომარმა ჟურნალისტმა ყველა დროში, მაშინ არის პროფესიული სოლიდარობის ტრადიცია საქართველოში ისეთი ეხა ჩვენ ამით თავი მოგვაქვს მოგწონს და მე რა ვიცი ხან ძალიან დიდი ბევრი წელი ეს აზრი მაწუხებს რომ ერთხელ მაინც ქართულმა მედიამ პროფესიული სოლიდარობის ამ დიდი ადამიანის მათი დიდი პროფესიული წინაპრის დღე აღნიშნოს და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ რაღაც ენთუზიაზმი შეხოთ ხო ძალიან საინტერესო პერფორმანს გთავაზობთ ქართულ მედიას ადგილზე წასვლით კოცონზე თქვა შეკრებით და შეჯიბრებით ვინ უფრო უკეთ იცნობს ვაჟას ეხლა გავკონკრეტეთ ამ დღესთან კავშირებით ეს მე ორნაწილად პირობითად ასე ვყოფ. ჯერ ეს არის ვაჟას დღე მედიაში, ვინც ვერ წამოვა, ყოლას აქვს თავისი პრობლემები, თავისი განრიგი საქმე, თან შუაკვირა, არ არის შაბათკვირას არ ემთხვევა. და ეს უნდა იყოს მთელი საქართველოსთვის ვაჟას დღე მედიაში, ეს ძალიან მარტივად შეიძლება კიდევ გამომეორდები, რომ ძალიან ბევრი თემა, ყველა თემა რაც შეიძლება მედიაში შეგხვდებოდეს დილიდან საღამომდე, ყველა თემასთან დაკავშირებით ვაჟას აქვს თავისი აზრი გამოთქმული და ესეთი იგივე პრობლემები, უბრალოდ ტექნოლოგიების საუკუნე სასმელი იცვლება და ყველა თემის გასაგებისთვის ადამიანის უფლებებია, ევროპული ორიენტაცია, თუ რა არის პოლიტიკური, სოციალური, კულტურული და ასე შემდეგ. ყველა თემაზე შეიძლება მივაგნოთ, იმუშაონ ცოტა ჟურნალისტებმა წინასაღამოს და მიავნონ ან ციტატას, ან მის აზრს, ან მის გადაწყვეტის გზას, ან ასე და ან თუნდაც კადრი რო დაიწყება დღეს ვაჟას დღეა გილოს, არა რაღაცა ესეთი, ამ დღით აღნიშნოთ ვაჟას დღე მედიაში. ეს იქნება ძალიან სასარგებლო, ძალიან სახალისო საყურებელი და პოზიტიური იქნება ჩვენიდან ისეთი დამძიმებული თემები თუ გვაქვს ხოლმე საინფორმაციო დღეები და დღე დაიწყება, თავდება თუ ამას ვაჟას შევაზავებ და ეს თავიდანვე პოზიტიური იქნება. ეს არის ეს ძალ საქართველოს რაც შეეხება ჩარგალში. მე მინდა მაქვს იდეა რომ საღამო ხანს დავიწყოთ ეს ჩვენი ღონისძიება, რომელი ტელევიზიაც, გაზეთების, აგენტობის ასე წამოვა. ეს არ უნდა იყოს წინასთან დაგეგმილი სცენარით გაკეთებული. მე მინდა რომ ერთად შევიკრიბოთ, ერთად დავგეგმოთ იქ ჟიური იქნება, ვიქტორინები იქნება. მე რა თქმა უნდა ახლა გეტყვით რა მაქვს იდეაში ჩაფიქრებული და ყველაფერი ერთად დავგეგმოთ, ერთად ორგანიზება გავუკეთოთ და ჩვენი დღესასწაული იყოს იქ რა თქმა მედია დოღი იქნება, ინგლის მოხოვაში შევაჯიბრებთ, მაგრამ თავარი არის ის რომ ჩვენ უნდა შევაჯიბროთ ერთმანეთს, მაგრამ დიახაც შევაჯიბროთ, ნუ შეგოშინდება ამ სიტყვის, ვინ უფრო კარგად ვიცი ჩვენი პროფესიული წინაპრის შემოქმედება. თქვა ბევრი ვექსი, ბევრი მოგონებები, მე წამოვიყვან ჩვენ ერთად იქნებიან წერლები, პოეტები, ვაჟას ბიოგრაფები.
და მეც მათ შორის თქვენ იმონამორჩილი რაღაც წოდნა მაქვს ამ სფეროში ძალიან ბევრს საინტერესო ისტორიას მოგიყვებით საქართველოს ისტორიის იმ ფურცლებზე რაც ვაჟას ოჯახს გადახდა ვაჟას აი კადრს მიღმა ისტორიები ოჯახში დახვრეტების და ასე შემდეგ ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა გექნება თქვენს მე დაწუნებული ვარ და აი ინტელექტუალური ძალიან შემეცნებითი ძალიან კარგი საღამო იქნება კიდევ მაქვს ესეთი იდეა რომ რა თქმა უნდა რეპორტაჟებს გავაკეთებთ იქნება პუბლიკაციები და ასე შემდეგ ექნება რამდენიმე თემა ძალიან აქტუალური თემა დაუშვათ ხე კი არ მივცემ დავალებას მაგრამ აი ესეთი მიმართულებით დაუშვათ ვაჟა და შემსწარებელი ან ჰუმანური ან მშვიდობიანი მსოფლიო ვაჟა საქართველო და ევროპა ღირებულებათა ერთიანი სივრცე ან მესამე იდეა არის ვაჟა და ადამიანის უფლებები მაშინ ის ხედვით გაშუქებული იქ თქვენ მოძებნით მის პუბლიკაციებში ქალის უფლებებს ბავშვის უფლებებს ყველანაირი აი შემსწარებლობა ტოლერანტ ასე შემდეგ რომელ თემასაც აირჩევს დავშვა ჟურნალისტი თავისი მასალის გაშუქებისას შემდეგ ყავს პარტნიორი მსხვილი ორგანიზაციები ხა თქვენ მე გამიბრაზდებით და ვერ დავასახელებ ჯერ რა თქმა უნდა ცდილობს აი შორის ორგანიზაციები ჩავართო ამაში რომ მათ თავისი რჩეული პუბლიკაციის ავტორი მედია საშუალება მოარჩიონ და სიმბოლური საჩუქრები დააჯილდონ ახალისონ. მოგეთ რაც მე ჩაფიქრებული მაქვს რომ იყოს გასართობით შემეცნებითიც და ძალიან ღირებული კარგი დღე და თუ ჩვენ ეს მოგვეწონება მაშინ დავიწერ ჩემი იდეა ასეა მე თქვენ გადაწყვიტავთ ადგილზე ხომ არ დავარქვათ ხოლმე 14 ივლისს ვაჟას დღე მედიაში არაფერი ცუდი ამაში არ არის ჩვენიერია ნამდვილად ძალიან საინტერესო ინიციატივა თქვენ თქვით რომ მარაცოცხალი მიცოლებულები არ გასვენებენ მე მგონი ზოგადად ეს ბჭყალებში პრობლემა აქვს და ძალიან კარგია რომ არივიწყებენ წარსულს და ხვდებით საიდან მოვდივართ თუმცა ხვდებით იმასაც რომ ეს საფული იქნება გამორჩეულად ცხელი კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ესო სტატუსი აღმოვაჩინე მე თქვენს Facebook-ის გვერდზე რა კვლევა და რის რეიტინგები ყოილია ეგ ყველაფერი ქართული ხალხის გუნების გამოკითხვით ბონდარენკო პარტია ლიდერობს უმრავლესობა გარანტირებული აქვს პრემიერად ალბათ იზორია თავდაცვის მინისტრი სალომე ჭაჭუა და ასე შემდეგ ის ათეული ჯერ ბევრი ნაცეკვია და ისვენებს გამოიშლებიან მალე აჰა და გამოიცეკვებენ შემოდგომაზე. შემოდგომაზე მე არ ვიცი რამდენად ათლება ტაშფანდური და ცეკვა თამაში, მაგრამ ფაქტია რომ საკმაოდ ცხელი ზაფხულია. და ბუნებრივია ყველა დროს, ყველა სიტუაციაში, თქვათ პოლიტიკა გინდა არ გინდა თავის გარკვეულ გავლენას ახდენ და საზოგადოებრივ საქმიანობაზე, ხო? ჩვენ საუბრობთ ფაქტობრივად ეთერს მიღმა გავიარეთ ბოლო ეს წლები და მინდა გითხრათ რომ თქვათ ის დღესასწაულები თუნდაც იგივე სახლმუზეუმის თემა იმისთვის რომ კიდე უფრო აქტუალური იყოს. როგორ ხედავთ, თქვათ, ვინ უნდა დადგეს ამ წუთას ყველაზე უფრო მეტად თქვენს გვერდით? საზოგადოებასთან ერთად, ბუნებრივი, იმიტომ რომ საერთო ჯამში ვთვლით, რომ ეს არის მაინც ფინანსებთან დაკავშირებული. არის ინტერესი, თქვათ, იგივე შესაბამისი სამინისტროდან, თქვათ, გარკვეული ღონისძიებების გამართვის. ახლა მე გულისკევლის თემაზე გადასვლას უნდა იმძიმს ხომ და ისაც თქვენ წაიკითხეთ რა არის ისეთ ქართული გაზ როგორც არ უნდა ვიკეკლოსოთ ახლა მეც თუნდაც და ყველამ ჩვენ პოლიტიკის გარეშე ვერ ვიცხოვროთ და ვერ ცხოვრობთ აი ახლა ვაჟას ბიოგრაფიას რო გადახედოთ ეს თავიდან მომდა პოლიტიკა არის ის დახვრეტებიც რატომ იყო მის ოჯახში იმიტომ რომ ის იყო პოლიტიკური აქცია ჩატარებული მის ოჯახში პოლიტიკური მოსაზრებების გამო იმიტომ როცა ავტორიტეტული ადამიანი არის ქვეყანაში მთელი ქვეყანა უყურებს მაშინ დედაზიგაშულებზე მაქვს ლაპარაკი მისი ერთი სიტყვა წამოსროლი უკვე პოლიტიკა მისი ქცევა მისი აზრი არის სიმბოლო და პიარში სიმბოლოს ძალიან დიდი სტატისტიკას ხული სიმბოლოები შეიძლება ერთი ადამიანი ერთია ხოლობითია მაგრამ სიმრავლეს სტატისტიკას სიმბოლო ქმნის ამიტომ ვერ ჩვენ აუქცევთ ამას და მე მაქვს თავის გადარჩენის თქვენ რა სტატუსით წაიკითხეთ ბონდარენკოსთან დაკავშირებით თავის გადარჩენის ერთადერთი საშუალება ჩემს არის იუმორი ფანდახან იუმორს როგორც ასეკონ მარკოვსაც აქტიურად უყურებდით ხო უყურებდი რა თქმა უნდა როცა იუმორს მიმართავთ უნდა წარმოედგინოთ რომ მაშინ მე თავი გადავერჩინე ძალიან ცუდად ვიყავი და აი ეს მაგრამ ყველაზე კარგი საშუალება და ურჩევ ყველას რომ ეს გამოიყენონ ხოლმე რა თქმა უნდა უფრო მეტი მე მქონდა იმედები და რა ვიცი, დაგვიანდა რაღაც პროცესები, ახლა არ მინდა ესეთი ეთერია გამოვიყენო რაღაც საყოდურებისთვის, მაგრამ ვაჟა-ფშაველას მუზეუმში რაც არის პრობლემები არის და მოუწესრიგებელი, ეს არ უნდა ყოფილიყო, უნდა ცოტა ადრე მოწესრიგებულიყო. როგორც იქნა ახლა დაიწყო ერთი
ერთი ნაწილი იმ სახლის ძეგლი, რომელიც თუმცა ის ძეგლი რაღაც არის 70-იან წლებში დაანგრიეს და ის ერთი კედელი შენარჩუნდა, მაგრამ რაც არის ის ხომ არის და ის ინგრეოდა. ის იყო კატასტროფულ მდგომარეობაში და ნუ შევცხობოდი ხა ის რომ ჩამოშლილიყო, ხო წარმოიდგინეთ რა შეიძლება მოხდარიყო და წუთი წუთია მისრებული და გადარჩენილი იქით ამხარე. სარეაბილიტაციო არის მეორე მხარე, რომელსაც დაკავშირებით მე დიდი ხანია ხან იქცერ, ხან იქცერ. იყო დრო, როცა ჩემო ოჯახს ჰქონდა საშუალება ამის და არავის არ ვაწუხებდი და მე ვიყავ იმაში დირექტორი, პატრონობდია 4 წელი მე აღარა ვარ. რაღაც პრობლემები შეიქმნა. ობიექტური მიზეზების გამო, სუბიექტურის, მაგრამ ძირითადად ობიექტური და საზოგადოებრივ საწყისებზე პირადად მარტო მე აღარ შემეძლო ამის გაკეთება და რაღაცები შეფერხდა. ეხლა მაქვს უკვე რეაბილიტაციის სრულყოფილი რეაბილიტაციის სრულფასოვანი რეაბილიტაციის გეგმა მაქვს და მუშაობ ფონდებთან, დიდი ინტერესია პრეზიდენტის ფონდისთან, ფონდისგანაც რომ დავიწყოთ და მივიყვანოთ ბოლომდე. ეგ არ არის მარტო ვაჟას მუზეუმი, ჩვენ თუ ტურიზმზე საუბრობთ, ეგ არის ტურისტული დანიშნულების სივრცე და მთელი პოლიგონი იქ კომუნისტების დროს გაკეთდა, ძალიან კარგად, ხოთაშორის ამფითეატრი, ღონისძიებების სივრცე, არ არის მხოლოდ მიხვიდე, მოისმინო ისტორია, ნახავერ საზოგადოებაში წამოხვიდე, ეს უნდა იყოს კულტურულ საგანმანათლებლო კერა ერთის მხრივ და ტურისტული მიზიდულობის მეორე მხრივ, იქ ლანდშაფტი, იქ დაუშვათ რაღაც სხვა პრეზენტაცია მოუნდა ადამიანს გააკეთოს და უნდა ის სივრცე, ხო, ძალიან კარგი აღარ გვინდა შენობაში, გვინდა გარეთ ბუნებაში და უნდა იყოს ლამაზად მოწყობილი და ოღონდ გამოსტები დაიწყო და ბუნებრივია გარკვეულწილად უწევთ ჩვენს აბიტურიენტებს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოსასკოლის ხმობ ვაჟას შემოქმედების დასწავლა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობდა, მე მგონი თქვენც უნდა დამეთანხმოთ, რომ ასეთი თქვათ ტურისტული მარშრუტების დროს გინდა არ გინდა თქვათ თავად ამ პროცესში სწავლობ და ერთვები და კიდე უფრო მეტ თქვათ ნიუანსებში მიდიხარ ასეთ ბომბერას ადამიანებთან მიმართებაში. როგორ წარმოგიდგენიათ თქვანთ თუნდაც თქვენი ხედვა თან ეს იყოს ტურისტული, იგივე თქვათ ჩვენებსაც არაკლებ არ აწენდათ უფრო უკეთ გაცნობა და ასევე თქვათ უცხოულ დამსვენებლებს რომ კიდე უფრო სრულყოფილი ინფორმაცია გქონდეთ. და თქვათ როგორ წარმოგიდგენიათ რა შეიძლება რომ კიდე უფრო მეტად ახალისდეს ამ მიმართულებით რა შეიძლება. ძეხან კითხეთ არ დავასრულე. აქ არის ორივე მხრიდან რა იყოს ინტერესი, ხელისუფლებას, ადგილობრივი ცენტრალურიც, რა თქმა უნდა, ვაჟა არ არის ის რომ ყოველას პატივსცემ, ყოველა ლექსის დამწერი, ყოველა ქართველი ჩემთვის პოეტია და დიდი პოეტი შეიძლება და არ ხობერს, მაგრამ ეს არის რაღაც ეროვნულ ნაციონალურ ღირებულებებში გადის და ძალიან დიდი ყურადღება საჭირო და ასევე არანაკლები და შეიძლება უფრო მეტის კერძო ინიციატივები. საზოგადოებრივი წამოსული ინიციატივები. ეს მე მაქვს პროექტი და ადრე დავარქვი რაზიკაშვილების საკვირაო სკოლა, მე ჩარლის საკვირაო სკოლა, შეიძლება დაერგოს რაღაცა ფორმით, შეიძლება არ იყოს მხოლოდ ექსკურსია, მოისმინოს ხო ლექციების კურსი და საკმო წაიყვანო ძალიან ბევრი წერალი, პოეტი, პროფესორი წაიყვანო ამ ბავშვებთან და დიდი დასაღამომდე გაკვეთილებივით, თემებივით მისცე ლექციები უტარო, თვითონ რაღაცა დებატების დონეზე წავიდეს, ჩაერთოს მთელი დღესდღეობაში ეს ინტელექტუალური დაუშვა შემეცნებითი შემეცნებით გარემოში გაატარო ბავშვს და შემდეგ უკვე არა მარტო ის რომ გამოკვებო, არამედ როგორც კუთხური სამზარეულო, აქაც შემეცნებითი ის ჩადო, მთელი დღე შეიძლება გაატარებინო. რაღაც სკოლასავით, კვირა შაბათს ავიდეს, იყოს დაგეგმული ექსკურსია და არ ვიცი თუნდა ძალიან მარტივად, მაგრამ არა ის რომ წავიდეს ნახევარ საათი მოისმინოს მუზეუმში, იქ რიგში იდგეს და შემდეგ გამოდის მთელი დღე იქ იყოს. მთელი დღის განმავლობაში ეს თემატურად გადანაწილებული პოლიტიკაც იყოს ის, ასეგონდა საქართველოს ისტორია, ლიტერატურის ისტორია, უცხოური ლიტერატურის ისტორია, ფოლკი, კუთხური სამზარეულო, კუთხური მუსიკა და ასე შემდეგ. მთელი ის ამ აქვს ჩამოწერილი პროგრამა, პროექტი, რა თქმა უნდა, ხა როცა ცოტა რთულია ბიზნესი დაინტერესოს. აი ამას ვამბობ, კაპიტონელა ზუსტად ეს უნდა მეკითხა, მოკლედ ლაპარაკობთ, თქვა იგივე სახელმწიფოებრივ მიდგომაზე, კერძო ინიციატივებზე, ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროს ბიზნესის თქვა ჩართვაც. როგორ შეიძლება დავაინტერესოთ ბიზნესი, რომ მათთვისაც მომგებიანად იქცეს თქვათ ამაში ფულის ჩადება. მე მყავს პარტნიორები, ხა კიდე გამეჩხულებით ამიგძალოთ, მაგრამ არ ვიტყვი კარგი დაგემორჩილებით, გავაკეთე მუზეუმის მეგობართან კლუბი, ძალიან დიდი ხალისით ჩემმა მეგობრებმა, რამდენიმე კომპანია, რომელიც გვერდით მიდგას, მე მაინც გავაწურე სადმე და დავასახელებ. ესეც არ შეიძლება. კი, მე მესმის ძალიან კარგია. დაუშვათ რეკლამის კანონი მიიღეთ თქვენ შარშან, მივიღეთ, მაგრამ რაღაც უნდა იყოს ისეთი, რომ ამ ადამიანისთვის მოტივი ქონდეთ და არ დამიფრთხენ ხოლმე და ის არაფერი კეთილი ადამიანის დასახელება შემეძლოს. ახლა მათაც ხომ უნდა რაღაც წავეშველოთ ჩვენ ბიზნესი დაგვეხმაროს ჩვენ, დაუშვათ კულტურის სფეროს და ბიზნესს უნდა დავეხმაროთ ჩვენ, ესეც არ შეიძლება. მოკეთ რთულია დაინტერესება.
მართალი გითხრათ, მე ეს ისეთი თემაა, ეს არის ნაციონალური ღირებულება, ხო ხან აღნიშნე. მიუხედავად ამისა, მაინც რთულია. მე ჩემ რამდენიმე პარტნიორთან ერთად ძალიან გვაღფრთი ვარ და ვმუშაობ, მაგრამ უფრო ფართო ჩართულობა რო იყოს ამაში, არც მუზეუმი იქნება. Problema მშენებლობა და საერთოდ ფიქრობ ბიუჯეტი რატო უნდა იყოს ამით დაკავებული. ის ადამიანი რომელიც ბევრი ტრანსნაციონალური კომპანია საქართველოში, ბევრი ძალიან ფულიანი კომპანია საქართველოში, ეს არის ნაციონალური ღირებულება, სადაც ოპერირებ იმ ქვეყნის, სადაც ოპერირებ, შენ სადაც მუშაობ და სულ არ მშენებლობა 10 ლარი იქნება, 1 ლარი იქნება, შეიძლება შევიკრიბოთ და ერთობლად გავაკეთოთ, ეს ხო არ არის ბევრი ვაჟა ილია აკაკი შოთა, ეს არის ისეთი რაც აუცილებელია. და კიდევ ერთი თემა, არაჩეულებრივი სპექტაკლი შედგა ღიაცის ქვეშ, მთელი თავისი წვიმით და რომანტიზმით და მინდა რომ მოკლედ ამაზეც ვისაუბროთ, დაუბარია სტუმარ მასპინძელზე, ხომ? არაჩეულებრივი იყო მართლა ბევრი და იმიტომაც რომ ბევრი კამათი გამოიწვია ზოგმა კოსტიმა ზოგმა ასე შემდეგ თქვენი ვარსკვლავი და ჩემი მეგობრი შვილი ძალიან მიყვარს ანდრია ნეგალესიანი მთავარ როლშია, ძალიან კარგი ხედვა, გადაწყვეტა. რუსთაველის თეატრსაც ჰქონდა ახალგაზრდა და ისი ძალიან დიდი სიამოვნებით უთქირე, მაგრამ ეს არის რაღაც სხვა კუთხით დანახული და უფრო არის შესაძლებლობა მეტი რომ წაიღო რეგიონებში და ამიტომ გაგვიშთა ჩვენს სურვილიდან ეტა განახათ როგორი ეხა გუშინ კახეთში ვიყავით, როგორი ავტონომიური განათებული სახეებით გვიყურებდნენ, მე შევეცდები და ამაზე მოდის ეს უნდა მისი სურვილია. ძალიან დიდი სურვილი თია სპექტაკლისას თვითონ ახალგაზრდა დასისაც ირაკლი გოგიასი ის ინიციატივა იყო და შემხოდი ერთად მოგვიდა ეს რომ თელმა საქართველოს ნახოთ ჩავიტანოთ ბანკისის ხეობაში კიდევ ერთხელ შეიძლება მოგვიწიოთ ჩარგალში და ძალიან ბევრ რაიონს რეგიონს აქვს ამისი სურვილი და როგორც კი ახლა ცოტა შეისვენებენ დაისვენებენ სახეობებით ამას ვაჩვენებთ ყველა რაიონს არაჩვეულებრივია მე თავიდან ბოლომდე ახტოვანებული არა მოტირალი თვალებით მინახავს გუშინ ტიროდნენ მაყურებლები ისეთი კარგი და მოკლედ მინდა გეგმების შესახებაც რო ისაუბროთ იმ ფაქტორია ჩვენ დრო იწურება და მართალია ჩვენ პირდებით რომ 14-ში აუცილებლად გვექნება ვაჟას მედის დღე აქ ჩვენთან იმეჩი. კი, აუცილებლად მოკეთს გეგმები, მე ამისგან გავაკეთებ ესე ახლა. ვერ ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს ჩვენ, რა თქმა უნდა ეს დღე არ შეიძლება გადავდოთ გვერდზე ვაჟას ვაჟაობა ხალხის არის, არის სახალხო დღესასწაული მას ნამდვილად არ წავართვით, მაგრამ ეხლა ვწყვიტავს თარიღი ჯერ არის ჩამოყალიბებული, მე მუშაობ თარგმანებზე, არის უამრავი არსებული სახელმწიფო კომისია ვაჟას იუბილის აღნიშნული და იქ არის ძალიან ბევრი კარგი პროექტი, კარგი პროექტია გალანდიას ლიტერატურის მუზეუმს ლიტერატურის ინსტიტუტს, იგემება გამოცემები და ძალიან საინტერესო გამოცემები. ასე ვთქვათ, წელს რაღაც ბიუჯეტი აქვს კულტურის სამინისტროს, რომელიც გადანაწილებულია ძირითადად ისეთ თემებზე, რაც დარჩება. მაგრამ ჩვენ ვერ გავექცევით მასობრივ ეს თონიციებებს და შევეცდებით, რომ კულტურის სამინისტროსთან ერთად ეხა წელს უკვე იგეგმება ვაჟაობის ახალ დღესასწაულის და როგორც საიუბილეო, ეს საიუბილეო, ნუ რაღაცა გამორჩეული და კარგი იყოს. მე ძალიან გულიმწყდება, ძალიან ბევრი ვიწვალე ვაჟას ფშაველას სახელმწიფო ლიტერატურული პრემიის დაბუზებასთან დაკავშირებით და ჯერ კიდევ ამ ზაფხულზე ის ვერ მოესწრო, არ ვიცი ეხა ვის უსაყოდურო, მაგრამ ჯერ კიდევ იმ სივრცეშია გაჭედილი, რომელმა ინსტიტუციური ურთიერთობების დამოკიდებულებების და გათათამაშების თუ რა სივრცეშია გაჭედილი, რომელმა ინსტიტუციამ უნაგასეს პრემიერის ადმინისტრაციამ, პრეზიდენტმა თუ ასე შემდეგ, მე არ ვიცი ეს ობიექტურია თუ სუბიექტური, მაგრამ ის ვიცი რომ მეოთხე წელია ვაჟებშალ სახელმწიფო ლიტერატურული პრემია ამ მასზე უნდა გასემულიყო პირველად და ვერ მოვასწარეთ და ვერ გავეცით. ეს არ არის სახუმარო საქმე, იმიტომ რომ ეს არ არის შაფიქრებული როგორც ჯილდო. ვაჟებშეულა სახელმწიფო ლიტერატურული პრემია არის ის თემა, ის არცი ღირებულება, რომელიც ხაზი უნდა გაუსვას, რომ სახელმწიფოსთვის ვაჟებშეულა არის და ლიტერატურული აზრი არის ერთ-ერთი პრიორიტეტი. იმედი დავიტოვოთ, რომ აუცილებლად მოგვარებთ ამ საკითხს, გადავწყვიტავ, სახელი არა აქვს, ვის სახელით გაიცემა, მთავარი რომ გაიცეს და შეგეცეს ეს ფაქტი. ძალიან დიდი მადლობა ლელა, წარმატებები მინდა გისურვოთ იმისთვის, რომ ყოველთვის გაქვთ ესეთი ენერგია, შემართება, ბრძოლის უნარიანობა, ეს მნიშვნელოვანია, სხვაგვარად არ გამოვა. ეს უკეთესიც არის, თორემ მე მოვდუნდებოდი. კი, ნამდვილად და დარწმუნებული ვარ, ხშირად შეხვდებით აქ რადიო მედი სტუდიაში და ვისაუბროთ ბევრს სასიკეთო ამბავზე. ლელა რაზიკაშვილი გახლდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი, ამით დილი სამინისტრო დღეს დასრულებულია, მე გისურვებთ შვიდობიან შაბათკვირას და ორშაბათს დილით შემოგერთებით ნახვამდის. Тилис, სამინისტრო, რადიო იმედზე.